Visi pasuhismdebloba, patimris mkhridan tvit dazianeba, politikuri shepasebebi kronikashi. Sa parlamento tribunidan gaketebuli ganzxadeba, eurokomisris ganzxadeba da pasuhebi randomime tsutshi. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა, მე კეთი ქაშაკაშვილი ვარ, გაგაცნობთ ახალ ამბებს, რომლებსაც სტუმრებთან ერთად ნათია სორდიაში აჯამებს. Მოგესალმებით, დღის მთავარ პოლიტიკურ თემებზე ქრონიკის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი. Ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპის დაწყებასთან დაკავშირებით კი ქრონიკის კითხვებს ვიცემერი ირაკლი ხმალაძე უპასუხებს. Mihail Saakashvili tvit dazianebas mimartavs es martveli gundis shepaseba. Kartuli otsnebis tsevrebi atskhadeben rom sjardebulma unda gaatsnobieros is pasukhismgebloba romelits aset ktsevas mostevs. Sakhelisuflebo gundis am mosazrebas opozitsiis natsilits iziarebs, tumtsa isini khelisuflebis pasukhismgeblobaze tsaobroben. Patimrobashi mqop adamianze pasukhismgeblobas igebs sakhmtsipo penitencialuri sistema. Rodesat sakhmtsipo, am shemtkhovatshi penitencialuri samsakhuri sakhit, qvelaphers tavazobs, qvela servis tavazobs, rats ki sheileba am shemtkhovatshi patimars patsients sjirdebodes, magram ukve patimari gamiznulat tvitdazianebis, asetvkat, gzas adgas, am shemtkhovatshi ukve pasukhisgeblobis დიდი ნაწილი გადმოდის სწორედ იმაზე, ვინც მიზანმიმართულად თვით დაზიანებას ეწევა. Ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, შესაბამისი უწყება, რომ ნებისმიერი პატიმრის ჯანმრთელობის უსაფრთხოება იყოს ყოველთვის დაცული. Ამას აკეთებს 2012 წლიდან მოყოლებული. Მე მანამდე რა ხდებოდა ამაზე საპატიმროებში, რა ხდებოდა 2012 წლამდე ამაზე ხა ხაზს არ გაუსვენ. Ჩვენ გვაქვს ფაქტი ადამიანი, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში მიზანმიმართულად არის თვით დაზიანების რეჟიმში. Და ამის მიზანი არის ის, რომ თავისი PR კამპანიით, თავისი უცხოელების ჩართულობით თავარი ამოცანა არის, რომ როგორმე მოხდეს მისი დახსნა ციხიდან. Რაც შეუძლებელია, ადამიანს აქვს კონკრეტული დანაშაული ჩადენილი, აქვს კონკრეტულ საქმეებზე მისჯილი. Ადამიანი, რომელიც ბრძოლის მეთოდად და ციხიდან გამოსვლის მეთოდად აქ არჩეული ჯანმრთელობის მდგომარეობის არგუმენტი, ზოგადად რასაკვირველია, მის მხარესაც შეიძლება იყოს პასუხისმგებლობა, თუმცა ეს არ ათავისუფლებს სახელმწიფოს თავის პასუხისმგებლობისგან. Ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობს ამერიკის ელჩი კელი დეგნანი, აცხადებს, რომ ხელისუფლება პასუხისმგებელია სააკაშვილს საჭირო დახმარება აღმოუჩინოს. დიპლომატის ეს განცხადება მოძრაობა ხალხის ძალის წევრებმა გააკრიტიკეს. ისინი ელჩს მოუწოდებენ დაადასტუროს ოფიციალური პოზიცია და თქვას ენდობა თუ არა ქართულ სახელმწიფოს. Სერიოზული მდგომარეობაა, როგორც ჩვენ ვნახეთ გუშინ. ჩემი ხელისუფლება და ბევრი სხვა ქვეყნის ხელისუფლება ყურადღებით ადევნებს თვალს და შეშფოთებულები ვართ. Ხელისუფლების პასუხისმგებლობაა უზრუნველყოს, რომ მიხეილ სააკაშვილი იღებს სამედიცინო მომსახურებას, რომელიც მას სჭირდება. ეს არის ის, რაზეც ყველა ჩვენგანი ვფოკუსირდებით პირველ რიგში, რომ გვესმოდეს, რა არის მისი დიაგნოზი და რა სჭირდება, და შემდეგ იმაზე, რომ ხელისუფლება აწუდის მას ამ მომსახურებას. Ჩვენ ვაგრძელებთ ამ საკითხებისთვის თვალყურის მიდევნებას. Ჩვენ ვართ შეშფოთებულები ქალბატონი კელის უსაფუძვლო შეშფოთებით. Იმიტომ რომ ჩვენ არ გვახსოვს, რომ ქალბატონ კელის გააკეთებინოს კომენტარი მაგალითად იუსტიციის მინისტრის განცხადებაზე, გუშინდელ განცხადებაზე, რომელიც არის ხელისუფლების წარმომადგენელი ამ დარგში. Ესე იგი, კელი დეგნალი უჯერებს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს და არ უჯერებს ოფიციალურ ხელისუფლებას. გამოვიდეს და დააფიქსიროს მაშინ, როგორც დიპლომატმა, ოფიციალურმა წარმომადგენელმა შეერთებული შტატების თავისი პოზიცია და თქვა ას, რომ ეს არ ენდობა საქართველოს ხელისუფლებას. ვივამედის კლინიკური დირექტორი ცენტრ ემპათიას და მის ხელმძღვანელს მარემ ჯიშკარიანს მოუწოდებს ნუ ეთამაშებიან პაციენტის სიცოცხლეს. ზურაბ ჩხაიძის თქმით, მიხეილ სააკაშვილი მხოლოდ ცენტრ ემპათიის რეკომენდაციებს ასრულებს და კლინიკა ვივამედის ექიმების მიერ გაცემულ რჩევებს არ ითვალისწინებს. ვივამედის კლინიკური დირექტორი ამბობს, რომ სააკაშვილი გარკვეული მედიკამენტების მიღებაზე უარს სწორედ ცენტრ ემპათიის რეკომენდაციით ამბობდა. მდგომარეობა მისი სტაბილურია. ჩვენ ყოველთვის ვიცავთ კოლეგიალობის პრინციპს, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი. მიმართავ ორგანიზაცია ემპათიას და მის ხელმძღვანელს პირადად. Ნუ ეთამაშებიან
pacientis sicoțcles. Pacienti asrulebs mat recomandațiebs. Kaloraji, qvelaperi es șercheulia, konsultirebulia im jgupis ekhimebis mier. Es aris is kaloraji, romelic aris minimaluri raodenoba sasicoțclo funcțiebis șesanarchuneblat. Magram ara misind gomareobis გასაუმჯობესებლად. Თუ პაციენტი გარკვეულ პერიოდში გარკვეულ მედიკამენტზე ვარ ამბობდა, ესეც პირდაპირ ვამბობ, ამ ორგანიზაციის ექიმების რეკომენდაციით ხდებოდა. ქალბატონი ჯიშკარიანი უკვე ყველა ზღვარს გადასცილდა, პარენტერალურ კვებაზეც პაციენტმაც უარი განაცხადა, თვითონ ჯიშკარიანი აცხადებდა, რომ პარენტერალურ კვებაზე არ დათანხმდება, იმიტომ რომ კლინიკას არ აქვს ამის გამოცდილება. Clinicas რომელსაც აქვს რეანიმაციული განყოფილება, თუმცა აქამდე ადვოკატი ამტკიცებდა რომ არ აქვს რეანიმაციული განყოფილება. Როგორ შეიძლება არ კონდეს პარენტერალური კვების გამოცდილება? Ჩვენ ყავს უძლიერეს რეანიმატოლოგების ჯგუფი, რომლებიც მზად არიან, რა თქმა უნდა, აი ეს ჩვეულებრივი პროცედურა შეასრულონ. Europarlamentul care debatează gai martor, omozet citrul gamovida Eurocomisari Johannes Hahn, ma sa cartul os justiciis ministru tanșe cuadris dros, misim credem formalur demarș zei sa obradat cuarom, am pormit gamochata, șeș pote basa acașulis jamfte lobisum dgomare obis gauare se bastan daca ușirebit. Sa obare șe cuadrazer omelit sot darva decembers gai martor, șe cuadridan maleve, hatia decanoizem ganat cuadrom, justiciis ministru diplomate ma demarși moulz cuas. Decanoizis am ganat cuadre bisa pasuhot mașin martor ma gund ma gan marta demarșis nișnoloba, da daso șe კითხვა საიდან ჰქონდა დეკანოიძეს ეს ინფორმაცია. Თემის დეტალებს ლევან მორჩიაშვილი მოგვიყვება. Დავიწყებ თავად იოჰანეს ჰანის განცხადებით და გეტყვით, რომ ევროპარლამენტში დებატების დროს ევროკომისარმა ისაუბრა მისი მხრიდან ფორმალურ დემარშზე, რაც მისივე განმარტებით სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით შეშფოთების გამოხატვას უკავშირდებოდა. საინტერესოა ის, რომ აქამდე არც ევროკომისარს, არც ევროკავშირის წარმომადგენლებს და მათ შორის დელეგაციის წევრებს ამაზე არ უსაუბრიათ, ჰანმა ეს დღეს პირველად თქვა. 28 დეკემბერს ჩვენმა დელეგაციამ საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენელთან ერთად განახორციელა ფორმალური დემარში იუსტიციის მინისტრთან და გამოხატა შეშფოთება ბატონის სააკაშვილის სამედიცინო მდგომარეობის გაუარესებასთან დაკავშირებით არსებულ მოხსენებებზე. Საინტერესო დეტალია ის, რომ 28 დეკემბრის შემდეგ ამ თემაზე მხოლოდ ხატია დეკანოიძემ გააკეთა განცხადება, თუმცა საიდან ჰქონდა ინფორმაცია ფორმალური დემარშის შესახებ ამ ყველაფერზე, ხატია დეკანოიძე დღესაც ახლაც ამბობს, რომ მისთვის ინფორმაცია არავის მიუწოდებია და თავადვე მიხვდა ელჩების შეხვედრას დემარშის ფორმა რომ ჰქონდა. Ჩემთვის არავის არაფერი არ უთქვავს, მე შემიძლია გითხრათ, რომ საკმაო გამოცდილება მაქვს იმისთვის, მათ შორის ასევე დიპლომატიურ სამსახურში, რომ ვიცოდე, რას ნიშნავს ბევრი ელჩის მისვლა კონკრეტული საკითხის გასაგებად. Ის, რომ დეკანოიძემ შეხვედრის გაუხმაურებელი დეტალები იცოდა, მართველი გუნდისთვის იმის მანიშნებელია, რომ ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის ჯანმრთელობით სპეკულირებას განაგრძობს და ლობისტებთან მუდმივ კომუნიკაციაში არიან. Ის რომ მისვლა ნიშნავს დემარშს, ეს არის ძალიან უსუსური განმარტება, ვინაიდან მისვლა ნიშნავს შეხვედრას, მისვლას დემარში არის კონკრეტული ფორმა და საზოგადოება საინტერესებს საიდან, როგორ და რანაირად იცოდა ხატია დეკანოიძე მაშინათვე, რომ დემარშს ჰქონდა ადგილი. Სამწუხაროა ძალიან, როდესაც ქვეყნის ევროინტეგრაციის წინააღმდეგ ვხედავთ ამ ხელა ძალისხმევას, რასაც წევს ოპოზიციის წარმომადგენლები და თავად მიხეილ სააკაშვილი, და ამ პროცესში ცდილობენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ძალიან აქტიურად ჩართვას. ჩვენ ვიცით, რომ ელჩები იყვნენ იუსტიციის მინისტრთან მისული, ამაში გასაკვირი და გასაოცარი არაფერი არ არის, როდესაც საკითხი დგას ასე ამ ხელა ძალისხმევა, რომ საერთაშორისო პარტნიორების ყურადღება მიიქციონ, თუ კი ელჩები დაინტერესებიან ამ საკითხით, და მე დარწმუნებული ვარ, იუსტიციის მინისტრისგან მოისმინეს ის პასუხი, რა პასუხიც მათ სურდათ მიეღოთ კითხვებს. ის რომ ვთქვათ, ხალხმა დეკანოიძემ ახსენა ეს დემარში და შემდგომ ეხა გამეორდა ეს სიტყვები ევროკავშირიდან და მაღალი თანამდებობის პირებიდან, რა თქმა უნდა ეს ნიშნავს, რომ ისინი არიან კოორდინაციაში სამწუხაროდ ამ საკითხთან დაკავშირებით მათ შორის. Და საერთოდ ის, რომ ჩვენ მაგალითად ხალხი ძალიან დაახლოებული ორი კვირისთი თქვით ის, რომ პატიმარ სააკაშვილის პატრონები უცხოეთში უკვე ამასთან დაკავშირებით მობილიზდებიან.
Mas შემდეგ რაც ხატია დეკანოიძემ პირველად გაახმაურა დიპლომატიური დემარში შესახებ და ეს განცხადება პირველად გააკეთა, მართველ გუნდს შესაბამისი რეაგირებას ჰქონდა. მამუკა მდინარეძე მაშინვე ტელეკომპანია იმედის ეთერში, იმედი ლაივის ეთერში გცვამდა კითხვას, თუ საიდან იცოდა ხატია დეკანოიძემ დიპლომატიური დემარში შესახებ ისეთი ინფორმაცია, რომელიც არ იყო გახმაურებული, თუმცა როგორც უკვე მოისმინეთ, ხატია დეკანოიძე დღესაც არ აღიარებს იმას, რომ ამის შესახებ მას ინფორმაცია ვინმე მიაწოდა. Pirdapir eterši Levan Morčiašvili saobrobda. Europarlamentši debatebi Mihail Saakašvilis šesakheb gaimarta, natsnouri mozraobis mkhardamčerma deputatebma Patibris sazvar garet samkurnalot gadaqvana kidev ertkhel moitkhoves. Qvelan vitsit rom sakartveloshi polarizatsia did problemas tsarmoadgens, amas tskhadia gavlena aks batoni Saakašvilis mdgomareobaze. Unda gvaxsaudes rom amis provotsireba mokhta ganzrakh. Akedan qvelan vurchiet Saakašvilis rom ar shesuliqo საქართველოში არალეგალურად. ბატონმა სააკაშვილმა გადაწყვიტა, რომ ასე მოქცეულიყო საარჩევნო კამპანიის დროს, რამაც შექმნა სიტუაცია, რომლის მოგვარებასაც ახლა ვცდილობთ. როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს მსოფლიოში, სააკაშვილს აქვს უფლება იყოს საკუთარ სამშობლოში და შესაბამისად იგი დაბრუნდა, სურდა სასამართლოს წინაშე წარსდგომა. ის ციხეში კვდება და ეს საქართველოს მომავალზე მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე რისკის ქვეშაა, თამაშები, ხრიკები და დაყოვნებები უნდა შეწყდეს. ქართული ხელისუფლების ეს სამარცხვინო ქმედება პირდაპირ ეწინააღმდეგება მთავრობის მიერ გაცხადებულ ევროპულ მისწრაფებას. დაუშვებელია ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ციხეში გარდაიცვალოს. Ucrainis prezidenti socialur kselshi Mikhail Saakashvilis fotos aqveqnebs da tsers rom mas nelnela klaven. Volodymyr Zelenskis am post Twitter-shi sakartvelos mokhalakhebis natsilis protesti moqva. Twitter-is kartveli momkhmareblebi Ukrainis prezidentis am postse kommentarebs da fotoebs aqveqneben, mat choris devs Sandro Girgulianisa da Valeri Gelashvilis fotoebits, romelta sakmezet sakartvelos qopili prezidenti ukve mshjardebulia. Volodymyr Zelenskis mier gamokveqnebuli Saakashvilis foto da posti martvel partiashi mshjardebulis patimrobidan gatavisuflebis kampaniis natsilat shepasda sakhelisuflebo gundis tsaromadgelebi ganmartaven rom Saakashvilis jartvelobis mdgomareobis shesakheb mizan mimartulat arastori informatsia vrtseldeba. Mizan mimartulat aris is PR kampania mastan dakavshirebit da ra aris amis sabolo mizani ro rogorme mohtes misi dakhsna tsikhidan patimars mains nuatqueben. Nu atcuiben da pirikit daihmaron, xelishe utzkon, rom gamoiqvanon tvit dazianebis rejimidan da micenim shesadlobloba ro normalurat iqvebos. Urchevdi europarlamentarebs, ai IPP-s gansakutrebit tsevres, tavi gaanebon chvens kveqanas. Ukrainis prezident Salia imistvis rom fotoebit iaros briefingebze da preskonferentsia ataros. Zalian utsnauria, territorias kargavs. Uamravi adamiani egupeba, ruseti romelis okupantia mat shoris choentvis da saerto mteria utevs da am dros is itslis rom ragat suratebit iaros Patimar Saakashvilis, romelsats sva shoris miusadja evropulma sasamartlom is sadats ekhla zis. Chemtvis absu gaugebaria. Me ukrainel khalks usureb gamarjobas da usureb ghirseul khelisuflebas. Is rats ganatskhada batunma Zelenskin es araris stori da martebuli shepaseba. Arts ert shemtkhovashi amaz rbilat vambob sagangebud da shegnebulat imis gatvalistsinebit ram mdgomareobashi imqopeba Ukraina da mis khmzvanels ramdenat sheizleva mqatsrad ase vtkvat gaetsat pasukhebi. Me ar vitsi vin rogor da raze daqdnobit igive evropeli politikosebi rogor aketeben ganatskhadebes. Ai es tsalkeuli politikosebi romlebis tulian rom magali წამებას აქვს ადგილი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს მერწმუნეთ რომ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება ამას თქვათ რომ გააჩნია ობიექტური საფუძველი. არავითარ წამებას ადგილი არ აქვს, ადამიანი დაკავებულია თვითდაზიანებით. Bloomberg-თან ინტერვიუში საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით დასმულ კითხვას პასუხობს და ამბობს, რომ ინდივიდუალური შემთხვევა საქართველოს ევროპულ მომავალს არ განსაზღვრავს. სააგენტო წერს, რომ სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც მიხეილ სააკაშვილის შეწყალების უფლებამოსილება აქვს, თავის გეგმებზე კომენტარს არ აკეთებს. Bloomberg-ისთვის მიცემულ ამ ინტერვიუს უკრაინიდან მორიგი კრიტიკა გამოხვა. კრიტიკის ავტორი ამჯერად ომში მყოფი ქვეყნის უსაფრთხოებისა და თავდაცვის საბჭოს მდივანია. ალექსეი დანილოვი საუბრობს მიხეილ სააკაშვილის შესახებ და აქვე ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებას უკრაინელი ხალხის ხარჯზე სურს რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება.
Ertim Hrivmat Surt Chuanisis Hlid Dai Brunon Mica Meorem Hrivam Cireben Chuens Mukala Kebs, Esdau Shwebelia. Premier-ministrul Magaremus Dacusa de Soplis Meurneobis, ministrul Tandamis Muadgileptan, Samușao Tatpiri Gamarta, Nitkvaromortes Udzdesam Cels, Shehavatiani Agrocreditis Proiectis Budgeti, Gasul Celtan Shedarabit, Izrdebada, Oras Milion Lars, Shiadgens, Dageg Milia Atia Tasemetis, Eskis Gatsema, Romelic Miliard Lars Gada Ajarbeps. Orites Sametic Lidan, Otchmuci Atasamde, Hut Miliard Lars Seskia Gatsema, Liga Gzel Debasa, Meti Kartuli, Haris Hiani Agroprodukcii, Zarmobis, Helšet Hobis, Zardi Dinamika, Dageg Milia, Samut Samde Ahmed. Gada მამუშავებელი და შემნახველი საწარმოს თანადაფინანსება. Გაგრძელდება მრავალწლოვანი ბაღების გაშენების თანადაფინანსებაც. Პრემიერის ინიციატივით სახელმწიფო მორეთეს 22 წელს 50 მილიონი ლარი გამოყო სასოფლო სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსებისთვის. 2023 წელს პირველად განხორციელდება თხილის წარმოების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა ქართული აგროსასურსათო პროდუქციის, მათ შორის ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობისთვის 2023 წელს 16 მილიონამდე ლარი დაიხარჯება. Თევზის მეურნეობის სექტორის გასავითარებლად კი 2023 წლის დასაწყისში დადგინდება შავი ზღვის აკვატორიაში აკვაკულტურის ფერმების მოწყობისთვის კონკრეტული ზონები 10-მდე ლოკაციაზე თითოეული ზონისთვის წარმოება 50.000 ტონამდე ივარაუდება. NDI-ის საზოგადოებრივი აზრის მორიგი კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. Მონაცემების მიხედვით გასული წლის შემდეგ მთავრობის საქმიანობის დადებითი შეფასება 10%-ით გაიზარდა. Კითხვაზე, რომელი პარტია დგას თქვენ შეხედულებებთან ახლოს, 29% ამბობს, რომ არ იცის, 25% ასახელებს ქართულ ოცნებას, 6% ნაციონალურ მოძრაობას, სხვა პარტიებს 13%, 10% კი უარს ამბობს პასუხზე, 7%-მა არ იცის. Გასული წლის შემდეგ, როგორც უკვე გითხარით, 10%-ით გაიზარდა მთავრობის საქმიანობის დადებითი შეფასება, რაც შეეხება ქვეყნის ევროპულ მისწრაფებას, ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას, კვლავ მაღალია გამოკითხულთა დადებითი განწყობა. Კვლევა პირისპირ ინტერვიუს მეთოდით 3-დან 20 დეკემბრამდე პერიოდში ჩატარდა, გამოიკითხა 2519 ადამიანი, ცდომილების საშუალო ზღვარი პლუს მინუს 1.6%. Კვლევის თანახმად, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ფიქრობს და მიიჩნევს, რომ ჩვენი ქვეყანა სწორად ვითარდება და ენდობა ჩვენს ხელისუფლებას და მნიშვნელოვანი არის, რომ ამ განწყობას გამოხატავს გამოკითხულთა უმრავლესობა იმ ნაწილშიც, ვინც არ არის ქართული ოცნების მხარდამჭერი. Ანუ გამოკითხულთა 76% ამბობს, რომ ჩვენი ქვეყანა სწორად ვითარდება. Იმ გამოწვევების ფონზე, რაც რის წინაშეც საქართველო არის, მაინც ხალხში რწმენა იმისა, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება, არსებობს. Რწმენა იმისა, რომ ქვეყანაში თავს შედარებით უსაფრთხოდ გრძნობენ, არსებობს. Და რწმენა იმისა, რომ მთავრობას შეუძლია კრიზისის მართვა და ეკონომიკის ზრდის უზრუნველყოფა, ეს რწმენა არსებობს. Და გარკვეულწილად პოლიტიკური პარტიების კვლევის ნაწილშიც ციფრები გვიჩვენებს, რომ ყველაზე, ასე ვთქვათ, მეტნდობას ამორჩეველში იმსახურებს ამ კეთრად მეტნდობას ქართული ოცნება. ქართულმა საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობამ დაიჭირა ეს პოზიცია, რომ ისინი დაცულად გრძნობენ თავს საქართველოში, რომ ისინი დაცულად გრძნობენ ასევე თავის ქონებას საქართველოში და რომ მათ აქვთ მომავლის იმედი ამ ქვეყანაში და რომ მათ შორის ხელისუფლებას დიდი პროცენტულობით უჭერს მხარს საქართველოს საზოგადოება. ზოგადად ასეთი ტიპის კვლევებით არასოდეს არ ხდებოდა რეალური მდგომარეობის გაგება პოლიტიკურ ნაწილში. Შეიძლება ამ კვლევებში სხვა რამე იყოს საინტერესო ხალხის განწყობების სხვა ნაწილში შესწავლა, მაგრამ ზოგადად ჩვენ თუ ვერ ახერხებ რომ კვლევებში გაიგო ადამიანების განწყობაზე უფრო მეტი, ვიდრე ის, რომ 6-მა ნაცები დაასახელა და 25-მა თუ 23-მა ქართული ოცნება, ჩემი აზრით ამ კვლევას არანაირი განსაკუთრებული ღირებულება პოლიტიკური კვლევის ნაწილში არ გააჩნია, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ადამიანები არ გეუბნებიან იმას, რასაც ფიქრობენ. Taxebis reformis mesame etapi იწყება 20 მარტიდან ერთწლიანი ვადით A კატეგორიის ნებართვების გაცემა შეწყდება 1 აპრილიდან კი ახალი სისტემა დაინერგება. Პროექტის მიხედვით A კატეგორიის ნებართვები უვადო გახდება, თუ მფლობელი ამ ნებართვით არის სარგებლებს, მას დღეში 3 ლარის გადახდა მოუწევს. Არსებული ლიცენზიების ახალი ლიცენზიების აქტივაცია 1 წლის განმავლობაში 2023 წლის 1 აპრილიდან 2024 წლის 1 აპრილამდე იქნება შესაძლებელი. Ასევე დაშვებულია მიღებული ნებართვის გაქირავება ან გაყიდვა, არ შეიცვლება მისი ღირებულება.
Licenția romelic gaitsema ar gwinda iqos ubraod rogorc agas paratina kagaldi pirikit es unda iqos aktivi am adamianebistvis chven ar vzgudavt am nebartvis gatsemas 1 aprilamde sheuzliat nebismier adamians aigos es nebartva da shemdeg erti tslis ganmolobashi titon igebs gadatsqetilebas tavat gaagzelos mushaoba gaakiraos es nebartva an mankanas miabas da mankanianat gaakiraos aseve paralelurat ikneba shesabamisi platforma sadats am tipis vaqrobebi ikneba shesazlebeli litsenzia ikneba imisatvis ro khvalme ver shevzlo mushaoba da gmertva da guparos rame problemebi adamianebi vart is gaakirao an ginas bazarze ikneba specialli an gaqido adamian sheuleba erjeradat gaqidos es da an sheuleba gaakiraos kho an titoni mushaos an kven rogor gekot me sanam gmertis qalobit maksis sashvaleba ro vimushao vimushao Apelațiu Sasamartlo, Nico Kvaratskhelia sakmeze, pirveli instantsiis ganachenit zalashi datova ganachenis tanakhmat mzhardebul Ako Chelidzes, 17 წლის თავისუფლების ახოვება და Georgi Kavilatzes კი 16 წლის პატიმრობა აქვს. Მისჯილი მსჯავრდებულებიდან ბრალს მხოლოდ Ako Chelidze აღიარებს, თუმცა ჯგუფურ დანაშაულს გამორიცხავს. Თბილისის საქალაქო სასამართლო სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის 2022 წლის 15 აპრილის გამავთვლებელი განაჩენი Aleko Chelidzis da Georgi Kavilatzis mimart darches utsveli. Danashaulta ertobliobit sabolovot Aleko Chelidzes sajelis sakhe da zomat ganisazdros tavisuplebis sakhveta 17 tslis vadit. Danashaulta ertobliobit sabolovot Georgi Kavilatzes sajelis sakhe da zomat ganisazdros tavisuplebis akveta 16 tslis vadit. Saapelatsio sasamartlomats da dastura zustat igive gaiziara braldebis kharis mtkitsebulebebi da kidev ertkhel miutita im garemoebebze rom Nicolas Kvaratskhelia, Chesum, Kololoba, Chaidina, Irta, Gupma, Romlepsac, Ertobliwat, Gupis, Merkonda, Chedzenil, Cetskas, Rolia, Ravida, Ertobliwat, Dat, Arebeninam. Infrastructurul, socialul, urbanul, proiecte, municipalul, servicii, bis reforma, culturul, da sportul, programe, Rustavis Mirma, Rustavis Majoritar, deputat, tanda, kvemo, karti, saham, ciport, sune, bultan, ertat, Rustavis, ortesoc, de summit, bis proiecte, bis prezentația, zarudgina. Rustavis budget, ia metabze, asrva, milioni laria. Avarii accentebi, romelis gadanatsile bulia, avariuli shenobebis gamagreba reabilitatsiaze, liftebis programis gagzelebaze, aseve akhali sagzao da sazogadoebrivi infrastrukturis moqobaze, sportis, kulturis, khelovnebis mimartulebit, chven gvindoda rom mosakhleoba, chven gvinda rom mosakhleoba zustat itsodes, meris gundi ra mimartulebebze, ra proektebze da reformebze imushaobs 2023 tsels. Konkretulad tsarvadginet Rustavis ganvitarebis gegma Sadat სახელმწიფო მხარდაჭერით უფრო სწრაფად და ეფექტურად განხორციელდება მასშტაბური პროექტების განხორციელება, რაც გულისხმობს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ დაინიცირებულ პროექტებს. Ნებისმიერი ის ინიციატივა და სიახლე, რომელიც დაინიცირებული იქნება მუნიციპალიტეტის მერის მხრიდან და საჭირო იქნება და საჭიროებს საკანონმდებლო ცვლილებებს მზადვართ, რა თქმა უნდა, ჩავერიოთ და ჩავერთოთ. Არჩევნების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ცესკოს თავმჯდომარემ ახალგაზრდებთან შეხვედრა გამართა. Შეხვედრის მონაწილეებს მან საარჩევნო პროცესის შესახებ ინფორმაცია გააცნო. Ცნობიერების ამაღლების მიზნით ჩატარდა იმიტირებული არჩევნები ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით. Არჩევნების საერთაშორისო დღე 2005 წლიდან თებერვლის პირველ ხუთშაბათს აღინიშნება. საქართველოში არჩევნების განვითარებას მთელი რიგი საფეხურები ჰქონდა და დღეს ჩვენ მივედით იქამდე რომ 2024 წელს და შემდგომ ყოველი მომდევნო არჩევნებისას ქვეყანაში გამოყენებული იქნება ტექნოლოგიები და ადმინისტრაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ამ დღეს ჩვენ ახალგაზრდებთან ერთად აღვნიშნოთ არჩევნების საერთაშორისო დღე და მივაწოდოთ მათ ინფორმაცია იმ მნიშვნელოვანი ნოვაციებისა და ტექნოლოგიური სიახლეების შესახებ, რომელიც უკანასკნელი საარჩევნო რეფორმის მნიშვნელოვანი ნაწილი გახლავთ. დღევანდელი დღე უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენთვის როგორც სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ მივიღეთ იმიტირებულ არჩევნებში მონაწილეობა და ვფიქრობ საქართველოს განვითარებისთვის ნამდვილად კარგი და მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდა.
თავდაცვის მინისტრი აზერბაიჯან-თურქეთ საქართველოს სამხრივი თანამშრომლობის ფორმატში თურქ და აზერბაიჯანელ კოლეგებს ყარსში შეხვდა მხარეებმა რეგიონული განვითარებისა და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა ერთობლივი სამხედრო წვრთნისა და სწავლების მნიშვნელობაზე, რაც კიდევ უფრო აახლოებს სამი ქვეყნის სამხედროებს და ურთიერთთავსებადობას აძლიერებს. აღინიშნა თავდაცვის სფეროში სამხრივი თანამშრომლობის ფორმატის მნიშვნელობა, რაც რეგიონში უსაფრთხოებასა და სტაბილურობას ემსახურება. თავდაცვის მინისტრი თურქეთში მრავალ ეროვნული სწავლების ზამთარი 2023 საპატიო სტუმრის სტატუსით იმყოფება საერთაშორისო სწავლებაში 17 ქვეყანა მონაწილეობს, მათ შორის არის საქართველო. Or europarlamentar imunitet imouxnes Qatargate-is sakmestan dakavshirebul Andrea Kozolinosa da Mark Tarabellas-tvis khelsheukheblobis gaukmebastan dakavshirebit plenarul khdomaze ghia Kenchisqra gaimarta korruptsiul skandalshi gareuli europarlamentarebistvis imunitetis mokhnis protsedura 16 yanvars daiqo akhla Belgiis sagamozebo uqebebs srulfasovani gamozebis chatarebis sashvaleba eknebat. Für den Bericht dagegen Ucraina Rusetis ახალ ფართო მასშტაბიან შეტევას 24 თებერვლისთვის ელოდება. Ქვეყნის თავდაცვის მინისტრის მტკიცებით მოწინააღმდეგემ 500,000 სამხედროს მობილიზება მოახდინა და ეტაპობრივად გადაჰყავს უკრაინის საზღვრის მიმართულებით. Ახალ ინტენსიურ იერიშებს ვარაუდობს ვოლოდიმირ ზელენსკიც. Აღმოსავლეთ ფრონტზე ოკუპანტების მხრიდან შეტევითი ოპერაციების ზრდა შეინიშნება, ვითარება გართულდა. Მადლობელები ვართ ჩვენი ჯარისკაცების, რომლებიც ამისთვის მზად არიან და გამბედაობას აჩვენებენ. Მტკიცედ ვიდეგით მთელი ეს დრო თებერვლიდან თებერვლამდე. Ტერი ცდილობს ახლა მაინც მიაღწიოს წარმატებას და აჩვენოს, რომ შემოჭრის წლის თავზე კიდევ აქვს რაიმე შანსი. Ამ პირობებში განსაკუთრებით ერთიანები უნდა ვიყოთ. Краматорскში საცხოვრებელ რაიონზე რუსეთმა იერიში ისკანდერკას სარაკეტო კომპლექსით მიიტანა. დაზიანებულია ქალაქის ცენტრალური ნაწილი. Ადგილზე სპეცსამსახურები მუშაობენ. Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი უკრაინის შემდეგ უკვე მოლდოვას დაემუქრა. სერგეი ლავროვმა ვრცელი ინტერვიუ რუსულ ტელეარხს მისცა. Რუსეთის პირველმა დიპლომატმა საუბრისას განსაკუთრებით დიდი დრო დასავლეთის კრიტიკას დაუთმა. Რაც უფრო ეფექტიანად ავხსნით იმას, თუ რაც ხდება გეოპოლიტიკური თამაშების კუთხით, მით უფრო მალე მიხვდება მსოფლიო, რომ საჭიროა ამ ყველაფრის დასრულება. Ჩვენ მოქმედებთ ისე, როგორც დასავლელი კოლეგები გვპირდებოდნენ. გავიმარჯვებთ ბრძოლის ველზე. Ახლა ვცდილობთ, რომ უკრაინის შეერაღებული ძალები ისეთ მანძილზე გავიყვანოთ, რომ ვერ დაემუქრონ ჩვენს ტერიტორიებს. Რაც უფრო შორ მანძილზე მოქმედ იარაღს მიაწვდიან კიევის რეჟიმს, მით უფრო შორს მოგვიწევს მათი გადასროლა. Რაც შეეხება მოლდოვას, იქ საკმაოდ სპეციფიკური მეთოდებით შეძლეს პრეზიდენტის არჩევა, რომელიც ახლა ნატოსკენ მიისწრაფვის. Მზად არის რუმინეთთან გაერთიანდეს, ყველაფრისთვის მზად არის. Გაეროში ამერიკის ყოფილმა ელჩმა ნიკი ჰეილიმ შესაძლო ამერიკის შეერთებული შტატების 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭი იყაროს. BBC-ის ინფორმაციით იგი თავისი კანდიდატურის ნომინირებას უახლოეს მომავალში გეგმავს. თუკი ნიკი ჰეილი საპრეზიდენტო რბოლაში ჩაერთვება, ის რესპუბლიკელების პარტიაში თავისი ყოფილი უფროსის დონალდ ტრამპის ოპონენტი იქნება. Კალიფორნიის შტატში პოლიციის ოფიცრების მხრიდან შესაძლო ძალის გადამეტების მორიგ ფაქტს იძიებენ. Ამჯერად საქმე ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 36 წლის მამაკაცის საქმეს, რომლის ლიკვიდაციაც პოლიციის მხრიდან 26 იანვარს ლოს-ანჯელესში მოხდა. Პოლიციის ინფორმაციით ენტონი ლოუი ადამიანი ცივი იარაღით დაჭრა, შემდეგ კი ოფიცრებს დანით დაემუქრა, რასაც სამართალდამცველების მხრიდან ფატალური გასროლა მოჰყვა. Ინციდენტი ჰანტინგტონის პარკში მოხდა და ფაქტი გამვლელებმა ვიდეოკამერებით გადაიღეს, თუმცა ამ მასალებს პოლიცია არასაჯაროებს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ლიკვიდაციაში მონაწილე ორი ოფიცერი დროებით სამსახურიდან დაითხოვეს. Ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ეთერს გააგრძელებს ნათია სორდია, მე კი გემშვიდობებით. დაგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის.
Mendica Brundeba, Pirta Pireter și Mive Sandovic, un spirul stumar, Europa Stan Integrației Comitetului Stam, Domare, Maga Bojorișule, Pasohops, Cronic, Schit, Host, Mogi Sandovic, Cabot, Onomaga, Madlob, Gadec, Mașimone, Cile, Obisnuit. Da, am șuit, obisnuit. Ramdeni, Memniș, Melovani, Temi, Dan, David, Hot, Saubari, Mit, Turogori, Șede, Gida, Suldat, Coenișe, Hodrebi, Șede, Cirogorț, Eurocau, Șiris, Tam, Domare, Coegana, Șirogori, Osa, Cartoloși, Recomandație, Bis, Șesrule, Baze, Mușa, Obis, Dinamic, Șepa, Seba, Tarati, Pism, Harda, Ceris, Da, Pire, მიიღო ჩვენმა ქვეყანამ. Მოგესალმებით, კიდევ ერთხელ შვედეთში იმართებოდა ევროკავშირის წევრი ქვეყნების პარლამენტების წარმომადგენლებთან შეხვედრა. ჩემი კოლეგები, ევროპის საქმეთა კომიტეტების თავმჯდომარეები შეიკრიბნენ შვედეთში, როგორც ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანაში და საუბარი ძირითადად ეხებოდა შვედეთის ევროკავშირის თავმჯდომარეობის პრიორიტეტებს და მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი იყო, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივა ყოფილიყო სწორედ ამ დისკუსიაში. Ის ნაწილი და ამას ემსახურებოდა ჩემი ყოფნა პირველ რიგში. Ასევე რა თქმა უნდა ქონდა შეხვედრები შვედ პოლიტიკოსებთან, პარლამენტის წევრებთან, საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარესთან და სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებთან საგარეო საქმეთა კომიტეტში და მთავარი მიზანი არის ის, რომ შვედეთის ევროკავშირის თავმჯდომარეობის პერიოდში საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი აქტიურად იყოს დღის წესრიგში, რა დაპირებას ჩემი კოლეგებისგან მივიღე პარლამენტში, რომ ისინი აქტიურად გააგრძელებენ და აყენონ საკუთარ ხელისუფლებასთან ეს საკითხი და ის პროგრესი, რაც საქართველომ მიაღწია ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე, იყოს სათანადოდ შეფასებული და დაფასებული, ასე ვთქვათ. Მქონდა ასევე შესაძლებლობა, რომ გვესაუბრა 12 რეკომენდაციის შესრულებაზე და პროგრესი, რაც ქვეყანამ განახორციელა ამ მიმართულებით, მნიშვნელოვანია, რომ არ დაიკარგოს და სწორად იყვნენ ინფორმირებული ჩვენი პარტნიორები ამ პროცესთან დაკავშირებით და მოველით, რომ როდესაც დადგება შეფასების დრო და ჩვენ ვიცით, რომ ევროკომისია ამ შეფასებას გაზაფხულზე დაიწყებს, ჩვენ ქვეყანას ექნება პოზიტიური შეფასება რეკომენდაციების შესრულებასთან დაკავშირებით. Კარგი, ვიდრე ამ ეს ეტაპი დადგება მანამდე, ასევე საინტერესოა, როგორ მიდის პროცესი იმის გარდა, რა შეხვედრებსაც მართავდით თქვენ. სერგი კაპანაძის, ზურაბ ჭიაბერაშვილის და თორნიკე გორდაძის გამოჩენას და შეხვედრებს თქვენი ვიზიტის პარალელურად უკვე მოყვა შეფასება და თქვენს შეაფასეთ ეს, როგორც ევროკავშირის ინტეგრაციის წინააღმდეგ კამპანიის ნაწილი. თავად ამტკიცებენ, რომ მათი ასეთი შეხვედრების მთავარი გზავნილი პარტნიორებთან არის ის, რომ ხელისუფლება აიძულონ ზედმიწევნით შეასრულოს 12 რეკომენდაცია, მაგრამ ერთია საჯარო განცხადება და მეორე ალბათ ის თუ რა ხდება შიგნით ამ ტიპის შეხვედრებზე. Პირადად თქვენ რა ფორმით ხვდებათ ან დაგხვედრიათ ის თუ რას ლაპარაკობენ მაგალითად ევროპელ პარტნიორებთან თქვენი ოპონენტები და შემდეგ როგორ აისახება ეს განწყობები ოფიციალურ შეხვედრებზე? Კი, ნამდვილად ეს კამპანია საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის წინააღმდეგ, მე ასე დავარქმევდი ამას, რაც ჩვენ მუდმივად ვხედავთ რეალურად ამ კამპანიას სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა მიზნის მიღწევაში ხელის შეშლას. ეს ახალი არ არის, ასე იყო ვიზა ლიბერალიზაციის დროს, ასე იყო შემდგომშიც და ჩვენ ვიხილეთ შარშანდელი განხილვების წინ, რა უძღოდა ვთქვათ ჩვენს პოლიტიკურ სივრცეში როგორი ტიპის ქმედებები, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიდან, რომლებიც აქტიურად არიან ასევე პოლიტიკაში ჩართული. ასეთივე რამ ხდება ახლაც. დღეს, როდესაც ვინმე ცდილობს, რომ წარმოაჩინოს მხოლოდ და მხოლოდ ნეგატიური კუთხით ის თუ რა გააკეთა საქართველომ, ეს არის ძალიან დამაზიანებელი და მიზანი არის ქვეყნის ინტერესების დაზიანება. მაშინ, როდესაც რეკომენდაციების შესრულების შეფასება არავის არ დაუვალებია და არავის არ უთხოვია მათთვის, ხომ ეს შეფასება უნდა გააკეთოს ევროკავშირმა და ამას გააკეთებენ მიმდინარე წლის ბოლომდე, ხო? ამ დროს, როდესაც სანამ ეს შეფასება დაიწყება, იწყება ასე ვთქვათ წინსწრებით ნეგატიურად წარმოჩენა ქვეყნის მიერ გადადგმული ნაბიჯების, რა შეიძლება ამას უწოდოთ თუ არა ქვეყნის ინტერესების დაზიანების მცდელობა. Ის, რომ მათ სურს, რომ თითქოს რომ ქვეყანა ხელისუფლება აიძულონ შეასრულოს რეკომენდაციები, ხელისუფლებას არ ჭირდება იძულება, ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს
რომ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ ზედმიწევნით წევნით შესრულდეს სწორედ ეს რეკომენდაციები, თუ ვინმე სჭირდება იძულება ამ შემთხვევაში, არ ჯერ იყო და არ მონაწილეობდნენ ამ პროცესში, ახლა მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ხელი შეუშალონ ამ პროცესს, რასაც ქვია რეკომენდაციების შესრულება, ზედმიწევნით შესრულება. ანუ მათი როლი, სადაც არის რეკომენდაციების შესრულების ნაწილში, შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად უგულვებელყოფილია მათი მხრიდან. აი ამ ცდელობის, ამ ცდელობის გარკვეულ შედეგებს ხედავთ ხოლმე თქვენ შეხვედრებზე. აი თქვენ საუბრის დასაწყისში აი რამდენჯერმე ახსენეთ, რომ უკვე გაზაფხულიდან დაიწყებს შეფასებების პროცესს ევროპა. გამომდინარე იქიდან, რომ წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს ეს პროცესი, ალბათ მსგავსი მცდელობები კიდევ უფრო გააქტიურდება. რა შეიძლება დაუპირისპიროთ ამას? Ჩვენ რაც შეგვიძლია დაუპირისპიროთ არის ჩვენი ქმედებები, ანუ საქმე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და ეს გამოჩნდება ცოტა ხანში ჩვენ ველით ევროკომისიის შეფასებას იმ კითხვართან დაკავშირებით, რომელიც საქართველომ გასულ წელს შეავსო აპლიკაციასთან ერთად. Da, ჩვენ მოველით როგორი იქნება ევროკომისიის შეფასებები და გამოჩნდება თუ რა აქვს საქართველოს გაკეთებული და რა პროგრესი აქვს საქართველოს მიღწეული. შესაბამისად, ჩვენ რასაც დაუპირისპირებთ ამას არის რეალური საქმე, რომელიც შემდგომ რეალურად ასახვას პოვებს ევროკომისიის ასე ვთქვათ შეფასებებში. Და რა თქმა უნდა, ჩვენი ევროპელი პარტნიორების ინფორმირება, ჩვენ ვიცით, რომ ამ პროცესს რაც საქართველოში მიმდინარეობს რეკომენდაციების შესრულების კუთხით, ჩვენი პარტნიორები ადევნებენ თვალს, ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ელჩებთან საქართველოში, ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებთან და რა თქმა უნდა, ხედავთ, რომ მაქსიმალურ ძალისხმევას ხარჯავთ იმისათვის, რომ ჩვენი პარტნიორები ევროკავშირის დედაქალაქებში იყვნენ ინფორმირებული იმასთან დაკავშირებით, თუ რა გააკეთა და რას აკეთებს საქართველო. და ეს პროგრესი ძალიან ხშირად ჩვენი პარტნიორები ამას აღნიშნავენ, განსაკუთრებით ისინი, ვინც საქართველოში ჩამოდიან, ადგილზე ხედავენ ამ პროგრესს და ამას გრძნობენ, ისინი რა თქმა უნდა აფასებენ ამას პოზიტიურად და რა თქმა უნდა არის კითხვები უკვე იმასთან დაკავშირებით, თქვათ საქართველო რატომ არ უნდა იყოს დღეს უკვე კანდიდატი ქვეყანა. Კაპიტონ მაკა, კიდევ ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც დღეს გახდა პოლიტიკური შეფასებების საგანი, ეს არის ევროკომისრის იოჰანეს ჰანის გამოსვლის ის ფრაგმენტი ევროპარლამენტში, რომელშიც მან 28 დეკემბერს იუსტიციის მინისტრთან ელჩების შეხვედრა მოიხსენია ფორმალურ დემარშად. პირველი, ვინც ამ შეხვედრას დემარში უწოდა, გვახსოვს, იყო ხატია დეკანოიძე და ამ შეფასებას მოყვა კითხვები, საიდან ჰქონდა მას ინფორმაცია იმის შესახებ, იყო თუ არა ეს დემარში. როგორ აღიქმება ეს განცხადება, გულისხმობ ნახსენებ ევროკომისრის მიერ ნახსენებ ფორმალურ დემარშს? ანუ სად და რა ეტაპზე შეიძინა, თუ არის ეს სწორი ფორმულირება, პოლიტიკური დატვირთვა ამ დიპლომატიურმა ტერმინმა? ეხლა თქვენი ხანგრძლივი დიპლომატიური გამოცდილებიდან გამომდინარე, იქნება აგვიხსნათ, რასთან გვაქვს საქმე. ხო, ალბათ აქ ტერმინებზე დავა უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანია, რა იყო ეს ქმედება. აქ უფრო მნიშვნელოვანია მთლიანად შევხედოთ სურათს, რასთან გვაქვს საქმე. საქმე გვაქვს მიხეილ სააკაშვილის განმათავისუფლებელ მოძრაობასთან, ფაქტიურად თავისუფლება მიშას კამპანიასთან, რომელშიც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და გარკვეული აქტორები, რომელთა სახეებსაც ჩვენ რეალურად ვხედავთ და ახლა აღარ ჭირდება ჩემგან მათ გამეორება, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს საკითხი იყოს საქართველოს ასე ვთქვათ საერთაშორისო დღის წესრიგში წამოწეული და დაყენებული. სწორედ ეს იყო ხატია დეკანოიძის მხრიდანაც ეს დემარშის დაანონსება თუ წინასწარ შეფასება ამ საკითხის და ასეთივე ასე ვთქვათ ქმედებების გაგრძელება ყოველდღიურად, რასაც ვხედავთ კოორდინირებულად თავად პატიმარ მიხეილ სააკაშვილის მოქმედებები და შემდგომ უკვე გარკვეული აქტორების მოქმედებები. მათ შორის დღევანდელი ევროპარლამენტის დებატებიც იგივე სახეების, იგივე სახელების მიერ ინიცირებული და მცდელობა იმისა, რომ ახლა უკვე ევროპარლამენტში ევროკომისიისა და ევროკავშირის ოფიციალური ვთქვათ სტრუქტურებიდან იყოს ეს თემა პასუხ
გადაცემული და იყო სასაუბრო თემა. Ჰანმა დღეს რაც ათქვა, თქვა ის, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები დაინტერესდნენ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობით და ეს საკითხი დააყენეს იუსტიციის მინისტრთან. Ჩვენეს ვიცით ამ შეხვედრის შესახებ და ისიც ვიცით, რომ იუსტიციის მინისტრისგან ელჩებმა მიიღეს შესაბამისი პასუხები. Captain Maca, ეს მცდელობები, რომელიც თქვენ ახსენეთ, აი რა და ევროპარლამენტში დღეს გამართული დებატები, რომ შევაჯამოთ, აი რა პერსპექტივა აქვს ამ მცდელობებს, რომ ერთგვარი ტოლობის ნიშანი დაისვას მიხეილ სააკაშვილის საკითხსა და ქვეყნის ევროინტეგრაციას შორის? Ხო, ძალიან სამწუხარო საქციელია ზოგადად თავად ყოფილი პრეზიდენტის მხრიდან ეს საკითხი თითქოს და ჰუმანიტარული მიზნებით მისი საქართველოდან გაყვანის მცდელობა, ეს ახალი თემა არ არის. ჯერ კიდევ მისი დაპატიმრებიდან ახლო პერიოდში მოხდა ჩემს ყურს. შესაბამისად, სავარაუდოდ ეს გეგმა ძალიან დიდი ხანია, ასე ვთქვათ, მუშავდება და მცდელობა არის, რომ მოვიდეს სისრულეში და ამისთვის საჭიროა, რომ რეალურად არსებობდეს ამ ჰუმანიტარული, ასე ვთქვათ, მისიის საფუძველი, ანუ ადამიანის ცუდად ყოფნა. სამწუხარო რეალობა არის ეს, რომ სწორედ ამასთან, ამ რეალიზებასთან გვაქვს ახლა საქმე და მათ შორის ხდება თავად სააკაშვილის ჯანმრთელობის საკუთარი დაზიანება, ხო? Რა შეიძლება მოყვეს, ჩვენ ვხედავთ ამ მცდელობას, რომ მაქსიმალურად იყოს ეს საკითხი გამოყენებული ისეთ ჭრილში, თითქოს ეს არის საქართველოს ევროკავშირში წინსვლის წინაპირობა. ჩვენ ვხედავთ განცხადებებს, რომ თითქოს თუ რაიმე დაემართება, რაღაც უნდა დაემართოს მაინც და მაინც ამ ადამიანს და ეს იქნება გამყოფი ხაზი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციისთვის. მიზანი არის ეს, სამწუხარო არის ის, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა სამშობლოზე დიდი ხანია უარი თქვა და ახლა ცდილობს ჩვენი სამშობლოს ასეთი ფორმით, ასე ვთქვათ, დაზიანებას, იმიჯის დაზიანებას და იმ სტრატეგიული მიზნის ხელშეშლას, რასაც ქვია ევროკავშირში ინტეგრაცია. დიდი მადლობა, ქალბატონო მაკა. მაკა ბოჭორიშვილი, ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. დღეს თბილისის მერმა და ვიცემერმა ტაქსების რეფორმის მესამე ეტაპის დაწყება დაანონსეს. ამ ეტაპით საბოლოოდ დასრულდება ის რეფორმა, რომელიც დედაქალაქში რამდენიმე წლის წინ დაიწყო. სწორედ ამ სიახლის დეტალებზე ვისაუბრებთ ვიცემერთან, ირაკლი ხმალაძესთან, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. მოგესალმებით, ბატონ ირაკლი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშვიდობის. Პირველი პუნქტი, რომლითაც რეფორმის მესამე ეტაპზე დაგეგმილი სიახლეების ჩამონათვალი იწყება, ერთწლიანი ა კატეგორიის ნებართვების უვადო ნებართვებად გადაქცევას, ამ კატეგორიის ნებართვების ბაზრის შექმნას და მის ფასიან აქტივებად გადაქცევას ითვალისწინებს. დავიწყოთ სწორედ ამ პუნქტების ამოქმედებით. რა გათვლა აქვს ამას? რა სარგებელს მიიღებს დედაქალაქი? Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რეფორმა 2018 წელს დაიწყეთ, პირველი ეტაპი 1 ოქტომბრიდან შევიდა ძალაში 2019 წელს, მეორე ეტაპი და 2023 წლის 1 აპრილიდან უკვე სრულიად განსხვავებული მოდელი იმუშავებს თბილისის ტაქსის ბაზარზე. მნიშვნელოვანი ცვლილებები დღეს პრეზენტაციის დროს წარვადგინეთ ჩვენ საზოგადოებისთვის, პირველ რიგში და განსაკუთრებით ტაქსისტებისთვის, იმიტომ რომ მათთვის არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც ძალაში უნდა შევიდეს 1 აპრილიდან. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ერთწლიანი ნებართვები გახდება უვადო და დაუკანონდებათ იმ პირებს საკუთრებაში, რომლებიც აქამდე ან დღემდე ა კატეგორიის ტაქსის ბაზარზე თუნდაც ერთხელ მაინც ოპერირებდნენ და დაშვებული იქნება ამ ნებართვებით ვაჭრობა, ანუ ყიდვა გაყიდვა, იჯარით გაცემა მიღება და უფლებრივად დატვირთვა. ასევე ბაზარზე შემოვლენ იურიდიული პირები და ჩვენი მოლოდინი თუ რა მოხდება და რა შეიცვლება არის ის, რომ ტაქსისტებს, ვისაც ეს ნებართვები გადაეცემათ საკუთრებაში, შექმნებათ საკმაოდ მნიშვნელოვანი და ღირებული ფასიანი აქტივი, რომელიც მათ შეუძლიათ თავიანთ სასიკეთო და ინტერესების შესაბამისად გამოიყენონ. 1 აპრილიდან ძალაში შევა პროცესს ამოქმედდება სრულიად ახალი განსხვავებული ელექტრონული პლატფორმა და თითოეული ეს ტრანზაქცია, რომელიც დღეს პრეზენტაციაზე მოყევი და ახლაც ვიმეორებ, შესაძლებელი იქნება განხორციელდეს ამ ელექტრონულ ვებგვერდის საშუალებით. ასევე იმ პირებს, ვისაც სურვილი ექნება, რომ ეს მომსახურება ან ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით
მიიღოს მუნიციპალურ სერვის ცენტრებშიც ასევე დატრენინგებული, გამართული სისტემა ჩვენი თანამშრომლების მეშვეობით არის აწყობილი და ყველაფერი შესაძლებელია 11-ვე მუნიციპალურ სერვის ცენტრში განხორციელდეს. ბატონ ირაკლი, ის რომ უვადო გახდება ეს ნებართვები, შეიძლება რომ ეს გახდეს კერძო პირების ან სხვა კომპანიების მხრიდან ამ სფეროთი კიდევ უფრო დაინტერესების საფუძველი, გულისხმობა იმ პირებს, რომლებიც აქამდე არ ქონიათ ა კატეგორიის ნებართვები. Სწორი კითხვაა და რა თქმა უნდა კი, ვინაიდან 1 აპრილიდან უკვე მერია მუნიციპალიტეტი გამოეთიშება ნებართვების ახალი ნებართვების გაცემას, 1 აპრილის შემდგომ უკვე მერია აღარანაირ ა კატეგორიის ნებართვას აღარ გაცემს და ნებისმიერი პირი, ვისაც უშუალოდ თვითონ ტაქსის მომსახურება დააინტერესებს, რომ გასწიოს ეს მომსახურება, უნდა მიმართოს იმ პირს, ვისაც გასაყიდათ ან იჯარით გასაცემათაა გამოტანილი ეს ნებართვა და მისგან მიიღოს სასყიდლით სანაცვლოდ ეს ნებართვა და იმ შემთხვევაში თუ იურიდიულ პირები დაინტერესებიან, რომ ასე ვთქვათ, ჩამოაყალიბონ ტაქსოკომპანიები ა კატეგორიის ბაზარზე, მათაც შესაძლებლობა ექნებათ, რომ იმ პირებისგან, ვისაც მერია 1 აპრილს გადასცემს ამ ნებართვებს, მათგან შეისყიდონ ეს ნებართვები და განახორციელონ სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა ქალაქის არეალებში ტაქსის მომსახურება. შემდეგ უკვე ყიდვა გაყიდვის ან ქირავნობის ლიცენზიის დროს ფასების რეგულირება როგორ შეიძლება მოხდეს? იქნება ამის საჭიროება? შეიძლება დადგეს? ბოდიში, რისი რეგულირება? აი, როდესაც ნებართვა პირად საკუთრებაში ექნება კერძო პირს ან იურიდიულ პირსაც, როგორ მოხდება შემდეგ ამ ლიცენზიის ქირავნობის ფასის ან ყიდვა გაყიდვის ფასის დარეგულირება? შეიძლება დადგეს ამის საჭიროება? არა, და ჩვენი მიზანი ნამდვილად არ არის და რეფორმა არ ითვალისწინებს, რომ მერიამ დაადგინოს კერძო პირებს შორის ნებართვის გადაყიდვის ან იჯარით გაცემის საფასური. ამას დაარეგულებს ბაზარი. იქიდან გამომდინარე, როგორი მოთხოვნა იქნება კონკრეტულ მომენტში ან როგორი პროგნოზი ტაქსის მომსახურებასთან დაკავშირებით. პირველი, რაც შემიძლია გითხრათ, ის რომ პირები, რომლებიც დღეს ფლობენ ა კატეგორიის ნებართვას, ამ ნებართვის ფასი არის 0, იმიტომ რომ არავინ არ ერთმანეთისგან ამ ნებართვას არ ყიდულობს, ვინაიდან მერია ამას გასცემს და გასცემს დღემდე უსასრულო რაოდენობით, მაგრამ მას შემდეგ, რაც 1 აპრილიდან მერიიდან ვეღარ მივიღებთ ნებართვებს, უკვე ცხადია 1 აპრილიდანვე უკვე ამ უფლებას გარკვეული ფასი ექნება და ეს ფასი იქნება აუცილებლად 0-ზე მეტი. რა ფასზე გავა ეს არ ვიცი, ჩვენი სურვილია, რომ აღალ ღირებულებაზე დაჯდეს, იმიტომ რომ რა ღირებულებაც იქნება, ეს იქნება მთლიანად სარგებელი იმ ადამიანების, ვინც იქნებიან ამ ნებართვის მესაკუთრეები. ბატონ ირაკლი, რა შეეხება ტაქსების რაოდენობას, აი რაოდენობის ზრდაზე როგორ აისახება, თუ ეს არის გათვლილი იმაზეც, რომ მომავალში აღარ გაიზარდოს უკონტროლო ტაქსების რაოდენობა და დარჩეს იმ რიცხვზე, რა სურათიც იქნება 2023 წლის გაზაფხულზე? ნათია, ძალიან ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ რეფორმის ეს ეტაპი არ ითვალისწინებს და მისი მიზანი არის, არ არის უპირველესად, რომ გაიზარდოს ან შემცირდეს ტაქსების რაოდენობა. ტაქსების რაოდენობას განაპირობებს მოთხოვნა, როგორი მოთხოვნა არის ა კატეგორიის ტაქსის ბაზარზე, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ 1 აპრილს დღევანდელი სისტემის მეშვეობით ჩვენ რაც დავაანონსეთ, იმაზე მეტი ნებართვა გაიცემა, ვიდრე მანქანა დადის. შესაბამისად, წლების განმავლობაში ეს ყველაფერი ბაზრის პირობებში დარეგულირდება და საბოლოო ჯამში ქალაქში ივლის იმდენი მანქანა, რომელიც იქნება ადეკვატური და შესაბამისი მოთხოვნის, რომელიც ექნება ქალაქში მგზავრებს. მე არ ველოდები, რომ ჩვენი რეფორმის გამო ნებართვების რაოდენობა ან შემცირდეს, ან ტაქსების რაოდენობა გაიზარდოს. ბატონ ირაკლი, თავის დროზე 2018 წლიდან, როდესაც იწყებოდა ტაქსების რეფორმა, გარკვეული სკეპტიციზმი არსებობდა სხვადასხვა მიმართულებით. როდესაც დაიწყო რეფორმა, გადაილახა სხვადასხვა ეტაპი, რა ჩვენ ამ ეტაპებმა, რა იყო სწორად გათვლი, რას დასჭირდა გამოსწორება და რამდენად მნიშვნელოვანი წილი აქვს, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულ რეფორმას იმ სატრანსპორტო პოლიტიკის განხორციელებაში, რაც არის მერიისთვის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება? საკმაოდ საინტერესო კითხვას ვაქვს. ახლა პირველ რიგში გამოეხმაურები იმას, მე პირადად მახსოვს, როგორი ნეგატიური რეაქცია ჰქონდათ ტაქსისტებს თავიდან, როდესაც ეს რეფორმა დაიწყეს. პირველი ეტაპის მიზანი იყო, რომ რეგისტრაცია და გვენახა რეალურად ბაზარზე რა ხდებოდა, რამდენი მანქანა, რამდენი ფიზიკური პირი ემსახურებოდა თბილისის ბაზარს. ამის შემდეგ ვიზუალურად მოხდა მოწესრიგება და რაც შეეხება სატრანსპორტო პოლიტიკასთან მიზანს და თანხვედრას, მე ასე ვიტყოდი, ყველა თბილისელს და ყველა მგზავრს სურს, რომ გაიზარდოს ტაქსის მომსახურების ხარისხი. ტაქსის მომსახურების ხარისხის ზრდა ნიშნავს
თქვათ, უფრო უკეთესი სატრანსპორტო საშუალებები მოგვემსახურონ. Ამ სატრანსპორტო საშუალებებს ყიდულობენ ტაქსისტები, რომლებსაც დღევანდელ პირობებში არ აქვთ და ვერ ექნებოდათ იმის შესაძლებლობა, რომ უფრო უკეთესი ტაქსოპარკი ქონოდა თბილისს. Მას შემდეგ, რაც მათ ხელში ეჭირებათ უკვე ფასიანი აქტივი, ეს უფრო მეტ შესაძლებლობებს მისცემს. ხადია, დღეს საბანკო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ ჩვენს პრეზენტაციას, მათაც გააკეთეს განმარტება. ბანკებისთვისაც ხადია, უფრო სასურველი კლიენტი ხდება ტაქსის ნებართვის მფლობელი, ვინაიდან მას სატრანსპორტო საშუალებასთან ერთად, თქვათ, რისთვისაც ცესხი უნდა გამოიტანოს, ასევე აქვს ფასიანი აქტივი ნებართვის სახით, რომელსაც რამდენიმე ათასი ლარი ღირებულება იქნება, რომელიც უზრუნველყოფის საშუალებით შეიძლება იქნეს გამოყენებული და ცხადია, უფრო მეტი ცესხის ან უფრო უკეთესი პირობებით ცესხის მიღების შესაძლებლობას მისცემს. აქედან გამომდინარე, ჩვენი მიდგომა იყო, რომ მოდი ჯერ გავაუმჯობესოთ ტაქსისტებისთვის ეკონომიკური მდგომარეობა, რაც ავტომატურად განაპირობებს იმას, რომ დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, არა ერთ წელიწადში, არა ხვალვე ან სამთვეში, არამედ რამდენიმე წელიწადში ეტაპობრივად გაიზრდება ტაქსის მომსახურების ხარისხი, რაც ცხადია არის ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის მიზანიც და თითოეული მოქალაქის, რომელიც ტაქსით გადაადგილდება, მათი სურვილიც. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი ხმალაძე, ვიცე-მერი პასუხობდა ჩვენს კითხვას. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასეთი იყო ქრონიკა 17 საათზე. დღის მთავარ ამბებს იმედი საინფორმაციო სამსახური ზუსტად 8 საათზე შეაჯამებს. მიმდინარე სიახლეებს გაეცანით იმედი ნიუს ჯიზე. მომავალ შეხვედრამდე.